იუსტიციის მინისტრმა გერმანიის ფედერალური კრიმინალური სამსახურის დელეგაციას უმასპინძლა მათ სხვა საკითხებთან ერთად დოკუმენტების უსაფრთხოებაზე, მიგრაციის პოლიტიკასა და სისხლის სამართლის რეფორმაზე ისაუბრეს. თეა წულუკიანის თქმით, დელეგაციის ვიზიტი უკავშირდება თანამშრომლობას დანაშაულთან ბრძოლის საქმეში, თუმცა ის პირდაპირ კავშირშია ასევე საქართველოსათვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების მომავალ გადაწყვეტილებასთან. ჯერ კიდევ ვიზა ლიბერალიზაციამდე გერმანიაში არსებობს და ამაზე ფართოდ ისაუბრა ჩვენმა სტუმარმა, რომ იქ ჩასული საქართველოს მოქალაქეები თავშესაფრის ძებნის საბაბით ჩადიან ძარცვის, აჩაღობის, ქურდობის დანაშაულს და ჩვენ თანამშრომლობთ მათთან იმისთვის, რომ ასეთი მოქალაქეები უკან დავიბრუნოთ და მათ სასჯელი მოიხადონ ქართულ ციხეში.